ვანო მერაბიშვილს პრემიერ-მინისტრი თანამდებობა ბაზე ოფიციალურად პარლამენტი ხვალ დაამტკიცებს საკანონმდებლო ორგანო ხვალვე ახალ მინისტრთა კაბინეტს უყრისკენს. კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე მიიჩნევს, რომ ცვლილებას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რადგან საქართველოში მაინც არაფორმალური მმართველობა. ვასილ ჭყოიძე კი პრეზიდენტის გადაწყვეტილებას პრემიერ-მინისტრის თანამდებობის პოლიტიკურად გაძლიერებად მიიჩნევს. Михаил Саакашвилис განცხადებით პოლიციის რეფორმასთან ერთად მერაბიშვილმა 2008 წელს დემნილებისთვის სახლების საშენების პროგრამას წარმატებით განახორციელა. გარდა ამისა, მან ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის გატაცებაზე, სოფლის მეურნეობაზე გაამახვილა ყურადღება. ანუ მერაბიშვილმა კი სამოქმედო გეგმის პრიორიტეტებზე ისაუბრა. ძალიან ბევრი გააკეთა მიწისუფლების დასადგენად საქართველოში. ეს არის მისი დიდი გატაცება, ქართული სოფელი და დღეს ქართულ სოფელს ჭირდება ასევე ძალიან დიდი ყურადღება. მთავარი პრინციპი იქნება სამი პრინციპი. ეს არის დასაქმება, ეს არის სოფლის განვითარება და ეს არის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა. კონსტიტუციონალისტ ვახტანგ ხმალაძე თქმით, კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტს პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა საპარლამენტო ფრაქციებთან შეთანხმებით უნდა წარედგინა. რა აქტის საფუძველზე განთავისუფლდა ნიკა გილაური თანამდებობიდან? თანამდებობიდან განთავისუფლების შემთხვევაში, თუნდაც თანამდებობიდან გადადგომის შემთხვევაში, პრეზიდენტი უფლებამოსილია პრემიერ-მინისტრსა და მთავრობის წევრებს დააკისროს თავისი მოვალეობის შესრულება ახალი მთავრობის შექმნამდე. ექსპერტი ვასილ ჭყოიძე მიიჩნევს, რომ ცვლილებები უფრო ეფექტური მთავრობის დანიშნას მოასწავებს. ეს დანიშნა, ესე ვთქვათ, უკავშირდება ყველაზე ძლიერი გამოწვევის, ყველაზე მთავარი გამოწვევის, ანუ უმუშავრობასთან ბრძოლის პრობლემატიკას და დასაქმებას. გავრცელებული ინფორმაციით შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე დიმიტრი შაშკინის, ამირან მესხელის და ბაჩო ახალაიას კანდიდატურები განიხილება. ასევე მედიაში გავრცელებული ინფორმაციით იმ შემთხვევაში თუ ბაჩო ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მის თანამდებობას გიგა ბოკერია დაიკავებს. სახელმწიფო მინისტრად კი შესაძლოა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე თორნიკე გორდაძე წარადგინონ. მინისტრი გიორგი ბარამიძე უკვე საარჩევნო კამპანიას აწარმოებს. ის სავარაუდოდ დიდუბეში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი იქნება.